მოგესალმებით ძვირ ფასო მაყურებლებო, დღეს პარასკევია, საღამოს 9-ის ნახევარი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია ყველაზე მძაფრ სიუჟეტიანი იუმორისტული გადაცემა სიცილის დეტექტორი და მე, მისი სრულუფლებიანი წამყვანი, ბიძინა მახარაძე გახლავართ. გილოცავთ, გუშინ გაიმართა მეხუთე საიუბილეო ბაჩო ახალაიას მხარდამჭერთა აქცია. Ნუ რაღაც მაუნდა თეა თუთფერიძის ხელმძღვანელობით მინდა გულწრფელად გითხრათ, რომ თეა ძალიან ლამაზად გამოიყურებოდა. მოკლედ აქციიდან აქციამდე ლამაზდება და იხვეწება ეს გოგო. ერთი ხუთი აქცია კიდე და მე მგონი ეს გოგო მის საქართველოში გაიმარჯებს ნამდვილად. ბეჭედი და მისვია. მოკლედ აქცია გაიმართა მოთხოვნით, რომ ახალაია გადაიყვანონ გლდანის ციხიდან უფრო კარგ ციხეშიო. იქ არანაირი პირობები არ აქვსო, არც ჯაკუზი აქვსო, არც პლაზმური ტელევიზორი არ აქვსო, არაფერი პირობები მაგას არ აქვს, არც კომპიუტერი და ინტერნეტიო და კიდე თურმე ამ საწყალს საწოდავს არავის წამების საშუალებას არ აძლევენ. ეს არის ამართალი? ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა? საწყალს დანამაის მიეცით თუ არა ვაშს კანიანა ჩამს ეს საწოდავი? ეს ისე მე შეიძლება ძალიან ბევრი ვილა ქლაკო, მაგრამ ხალხის აზრი ყველაზე მნიშვნელოვანია. ამიტომ ხალხის ხმის დროა. ლილი! ბოჰემიან რაფსოდი თუ არღნის ჩიტი, ევროვიზია ქართული პოლიფონიის მოლოდინშია. რა უნდა თეა თუთფერიძეს და ვინ არის ბაჩო ახალაია? ბანო მერაბიშვილი, მითი თუ რეალობა? კითხვები, რომლებიც ხალხს აწუხებს. კითხვები, რომლებიც ჯერ არ დასმულა. მე ვარ ლილი და ეს არის ხალხის ხმა. თქვენ ეს სად უნდა გადაიყვანონ ბაჩო ახალაია, რომ თეა თუთფერიძემ შეწყვიტა საპროტესტო აქციები? სადაც არის იქ დარჩეს. ქვევრში როჩას ჩასვავ და მოლესონ, იქაც მიაწვდნენ ხმასა, ვინ იყო და რა იყო. კაი კაცი იყო, კაი კაცი სახელს მიაწვდნენ, გლახა იყო, გლახას მიაწვდნენ. გუანტამანოს ციხეში. ბაჩო ახალაია შვილო, მე თუ მკითხავ, სადაც არის იქ უნდა დატოვონ? თეა თუთფერიძე და ბაჩო ახალაია გადაიყვანეთ ტაიგაში, ციმბირში. 18 წლით. უფ! ბაჩო ახალაიას პრობლემა აქვს ამე? არ ვიცი. ეს პოლიტიკასთან შორს ვარ. აგრარული უნივერსიტეტის სტუდენტებმა განათლების სამინისტროს წინ შუა ქუჩაში გამართეს ღია ლექცია. ერთ-ერთმა სტუდენტმა თქვა: აი ჯობია ლექციებიო ქალაქის ცენტრში, აბა ჩვენი უნივერსიტეტი ძალიან შორს არისო, მართლა გეუბნები კაცო. აუდიტორია მოაწყვეს განათლების სამინისტროს წინ პირდაპირ ქუჩაში და დაიწყო ლექცია. შუა ლექციაზე ერთ-ერთმა სტუდენტმა პატივცემულო ზარიაო ლექტორმა: ეი რა გითხარი, ეგ ზარი კი არა, პატრულია ღერძულა ხაზზე რო გიდევს მერხიო, ცოტა იქით გადადით, არა ჯარიმა არ აქცდება და იზღვედით შეიკარიო. მერე ლექტორმა: აბა ვინ მოყვება დღეს ლექციასო? და ფეხზე მდგარი სტუდენტისაგან გაიშვირა ხელი: გამოდი შენ მოყევი, მან დრო რაღაცეებით ერთობიო. ერთობი კი არა, სიტი პარკის თანამშრომელი ვარ და მერხები საჯარიმო სადგომზე უნდა გადავიყვანო, იმიტომ რომ მე მიყვარს თბილისი, არ გაქვთო. ყველა სტუდენტმა ეთროლად გაიხსნა ქურთოკი: მე მიყვარს თბილისის და მე მიყვარს საქართველოს მაისურები დაჩვენეს. სიტი პარკმა: უი თქვენ მარტო ნაციონალი სტუდენტები ყოფილიხართო კაცო. მოკლედ აწი ლექციები გამართება განათლების სამინისტროს წინ და დიპლომებს აიღებენ სოფლის მეურნეობის სამინისტროში. ახალგაზრდა ნაღამისებ ნაციონალები თქვი ბოდიშით სტუდენტებმა სიმღერაც კი ჩაწერეს. ამ მიიღეს კანონ პროექტი კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით,
135 депутати 101-ის წინააღმდეგ, მაგრამ თურმე გუბას სანიგიძეს არ უნდოდა და ძინარეს ხელი მიეჭირა. მე რე აწყდა ერთი ტაში და ოაცია უსუფაშვილმა კარგია, ძალიან გვიხარია და მეც და მთელს ქვეყანასაც ეს ამბავი, მაგრამ ცოტა ჩუმადიყავით, ვერ ხედავთ კაც ძინავსო. Როლის უსუფაშვილმა განაცხადა ოპოზიცია რეჟისორობას თავაზობს. აბა რა გეკონდათ გადაზოლე? ამდენი მსახიობი რო შეუშვით პარლამენტში, ა? ზვიადაურმა რა სქვია რეჟისორობას თავაზობენ? ა მე მინდოდა ეგ წვრთნელი ყოფილიყო. ნუ გზარერგლემიძემ ე რა დროს არ ვარ პარლამენტში, ა? რა кай ვოკალის პედაგოგია ბატონი დავითი, ა? მოკლედ ძალიან დიდი მოთხოვნაა როლის უსუფაშვილზე. სხდომის დროს პარლამენტში უსუფაშვილმა დააცემინა და საგანერძემ მიეძახა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ალბათ იცით, რომ ძალიან მალე გამართება ევროვიზია. ლილის გამოკითხვა ამ თემასთან დაკავშირებით. ლილი სომალი შვედეთში გამართება ევროვიზია. თქვენი აზრით, რომელი ქართული სიმღერა უნდა იმღეროს საქართველოს წარმომადგენელმა? ქართული? კარგი. ავი უფრო ალბათ 7. ჩაკრულა ხალხი. რა თქმა უნდა, თუკი ეს სიმღერა ქართული ტექსტის მიხედვით იქნება და უცხო ენაზე იქნება ნამღერები, ეგ კიდევ თლათუკეთესი იქნება. თუ უნდა იმღეროს, ვაჟი ფანდურზე თუ უნდა იმღეროს, უნდა იმღეროს სალაღობოა ესეთი სიმღერა, რომელიც შემართულია ერზე და ქართული ხალხის წარსულზე და ბრძოლაზე და ვაჟკაცობაზე და თუ ისე ხალხური სიმღერა უნდა იმღეროს ინსტრუმენტის გარეშე, ხედელბაში მაქვს ფანდურისა და რაღაც ჩოგურის რიმხაკს ხედელობაში, მაშინ უნდა იმღეროს ურმული ან დაიგვიანეს. ალბათ თბილისზე უნდა იმღეროს დამავიწყდა იმ გოგოს გვარიღაც. აი თუნდაც რომელი მომღერალი მღერის დედი კომაგას რამდენი მალოდინე? ორე ორე რო ორე ორე რო რერერერანინი მე მღერებებია მაგარი. ამ ჟანრი ჯოხაძის რეპერტუარიდან, სეფაშვილის რეპერტუარიდან, ანუ მე იგენი მეყვარს. თანამედროვეებს შეიძლება. აუ არ ვიცი და ავთვილა. თბილისი. აჯებია. ჩვენებული ეროვნული რო იმღეროს, რომელიც აატირებს მთელ ევროპას. აა ხოდა ნაკდი მღერა, თუ არ გაამართლა მეგულის სიმღერა რე ჩელა. ისო ჩელა აშო ბუსკა. ის სიმღეროს ან ჯანსოლო ქუდია თუ ბოხოხია თავესორე მოხოხია იმღეროს, ოღონდ თანამედროვე სტილში და გაიმარჯვებს, თუ არა და გამრიცხულია. უსუფაშვილმა ამერიკის ელჩის პარლამენტში ვიზიტთან დაკავშირებით პარლამენტარებს უთხრა: ლამაზად ჩაცმულები მოდითო ყველა. რატო? რატო და ამერიკის ელჩი მოდის სტუმრათო და იმიჯი რამე ამერიკული შეიტანეთ, რომ დავანახოთ სტუმარს ისევ ამერიკისკენ სწრაფას, რომ განვაგზობთო. ზაქარია ქუცაშვილი, მე ელვის პრესლის ვარცხნილობით მოვალ რა. მესელიამ მეთებს შევიღებავ და მერლინ მონროს კაბას ჩავიცმავ. საგანელიძემ, მე ტერმინატორი ვიქნებიო. ისე ოპოზიციიდანაც გამოჩნდნენ სრულები. მართალია ადეიშვილი ახლა ანუ ჰარი პოტერი ცოცხით გაფრინდა, მაგრამ გოგორიშვილი იქნება პრინცესა ფიონაო და ლევან ბერძენიშვილის გვერდით დავსვამთ. სუპერმენი ვინ იქნებაო? სუპერმენი, სპაიდერმენის და ბეტმენის მიხეილ სააკაშვილი იქნებაო. თუ შემოუშევთო. ბოლოს გუბას სანიგიძემ, მე ჰამბურგერით მოვალო. კობა დავითაშვილმა ჰამბურგერით მე უნდა მომსულიყავიო. არამეო, არამეო, მოკლედ ცხუბი რომ არ მოსლოდათ, დავითაშვილმა მიიღო კანონი საქართველოში ჰამბურგერის აკრძალვის შესახებ. ხმალაძემ, თოფაძეს გადაულაპარაკა ნინო ბურჯანაძე რო ყოლო დავრავლესობაში. დასტინ ჰოფმანიც გვეყოლებოდაო. ზვიადაურმა ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ როგორ ვიცნოთ ელციო? როგორ და ნაციონალებს დააკვირდით და უცხო კაცთა რომ მივარდებია? ო მაი გად, ო მაი გად, ეძახით ეგ იქნება ელჩიო.
როგორც სიკრათ ჩამოვიდა ამერიკის ელჩი ქუთაისში, რომელსაც ბროლის პარლამენტის თავმჯდომარე დახვდა. ბატონო ელჩი მოშიებული იქნებით და წავიდეთ თან მისადილო, თან სათაფლიაზე დინოზავრის ნაკვალევს გაჩვენებთო. ელჩმა არმენ და მე უკვე პერევალზე ხაჩაპური ჩამედა და თვით ნახეო. ელჩმა თქვა, ძალიან მომეწონა პარლამენტიო. კარგია ყველაფერიო და მისასალმებელია, რომ სკოლის მოსწავლეების დაკავსაკ ექსკურსიაზეო. Uzupaşvili'ma, ek skolis postavlendi ara. Ek nacionalebiz deputati yahu, Mariam Sajaya. Moklet, imdeniz tumari movida parlamentçi, imdeniz tumari movida, goni gubastane gizez de, Koba Davitaşvili'se irdru ula da uvarda çangle. Moklasane batrom, Evropiş çempionati tardeba çide obaşi da, çota khanşi yegmeba çempionati çatardes politikosep şoriz. Vnachot Lilis reportajı, amastan dakavşirebit. Lili! Davitaşvili, გაჩნია რა ზონა როგორ არის რა ზონას თუ იმ გაგებით რასაც ქართველებს უპირებდა გაგატყავებთ ხო იქ გაატყავებს რომ იყვიან ტატამზეო ხო მაშინ გურდანიძეს ავირჩევდი გაატყავს და მოიტანო საქართველოს ერთი კიდე სახელი და სახელოვანი პრიზი რამე პოლიტიკოსები ალბათ ყველაზე ზდარობი ვინც არა ციკლაურს პოლიტიკოსი დღეს თუ მიშა ისე პოლიტიკოსს ვიშა რო წაიყვანდა რო ყველა საქმე რო ყველა დიდი ეგარი რა ვიცი რა გითხრათ კომა წაიყვანდა ჩიდაო უნდა გამოიმართოს ევროპის ჩემპიონატი პოლიტიკოსებს შორის ჭიდაობაში თქვენ ეს თქვენ რომელ პოლიტიკოსს წაიყვანდით და რატო თქვენ მე რომელ პოლიტიკოსს წაიყვანდით საჭიდაო თქვენ თუ გიძეს ხარ რომ მოტეხოს რომელი მაგასა სააგაშვილს ვაჭიდაებდი პუტინთან თქვათ გაიმე ხალხნაური კი არც არც ეს მე ალბათ ბიზნეს დავუყვანდი არ ეტყობა მაგრამ ძალიან მაგაჭანზე არ ეგრე მგონია საქართველოს მთავარმა მავნემ ანუ პრეზიდენტმა ქუთაისში ვიზიტისას ენის მოფხანა გადაწყვიტა და დაიწყო ნახეთ რამდენი რამე გვაქვს გაკეთებულიო ა ნახეთ რა ლამაზი ზღვა ო დაკეთილი მოწყობილი პლიაჟიო არ არის აქ ბატონო მიშა ზღვა რაო აქ ზღვას ბატონო პრეზიდენტო მავნე არ დაიბნა ზღვა თუ არ არის ნახეთ რა ლამაზი სათხილამურო კურორტიაო არსად მთელ ევროპაში არ არის ამაზე ლამაზი სათხილამურო ტრასაო მართალი ხარ ბატონო მიხეილ მართალი ბრძანდებით არსად არ არის ამისთანა სათხილამურო კურორტი იმიტომ რომ აკ ეგეთი რამ საერთოდ არ არისო მეტრო ისეთი მეტრო გავაკეთეთ რომ წამის მიზეზე შეხედების მერ უბანშე უკაცრად ბატონო არც მეტრო აქაო პარლამენტი ხო არისო ყველაზე ლამაზი პარლამენტიო მთელ მსოფლიოში ხო არისო ყველაზე პარლამენტიო კიო სადაც წალი არ ჩამოდის და რომელსაც არანაირი ქარი არ შინიაო აი ეს არის ყველაზე ნამდვილი პარლამენტიო ბატონო პრეზიდენტო მალე ეგეც არ გეკნებათო მოკლედ ბევრი რომ აღარ ვილაპარაკოთ ორი საათი კიდე საუბრობდა ბატონი მავნე ქუთაისის პირამიდებზე, დაკიდულ ბაღებზე, რა ვიცი, ათას რაღაცაზე, ქუთაისურ ეიფელის და პიზის კოშკებზე. მე მგონი, ან ჩვენ გვაბოლებდა, ან თვითონ იყო მაგარი დაბოლილი რა. სააკაშვილმა და მისმა გუნდმა მხარდამჭერები იშოვეს და მათ არაპეტიციებენ 19 აპრილის აქციაზე გასასვლელად. ისინი უკვე ძალიან დიდ ძალას წარმოადგენენ. ჩვენ მოვიპოვეთ რეპეტიციის კადრები. იმიტომ რომ ძალიან მაგარი ხალხი ცხოვრობს აქ ამ ხალხს ვერანაირი გარეძალები, ვერანაირი ინტრიგები, ვერანაირი პროვოკაციები სიბიძურე ვერ დაამარცხებს. იმიტომ რომ აქ არის ძარღვი ქართული სახელმწიფოებრიობის. ეს არის ჩვენი გენეტიკური მახსოვრობა. ვანო მერაბიშვილმა განაცხადა, რომ ჩემსა და ღარიბაშვილს შორის მხოლოდ ერთი მსგავსებაო, ორივე გაუგებრად ლაპარაკობდნენ. ოღონდ განსხვავება იმაშია ჩემი აზრით, რომ ერთი გაუგებრად ამბობს სიმართლეს და მეორე გაუგებრად იტყუება. ისევ ლილი გვერდება. ლილი! ვანო მერაბიშვილმა განაცხადა ირაკლი ღარიბაშვილი ერთი რამით მსგავსო. თქვენ ეძეთ რითი გავს ღარიბაშვილი მერაბიშვილი? ლოგიკით. ესე დიქცია ლაბარაკის ის. ერთნაირი აქვს. ღარიბაშვილმა განაცხადა რომ ერთი რამე ორივე ენას უგიდებენ? ვერ ვამსგავსებ ის ახალციხიდანა ის აღმოსავლეთიდან არ ვიცი ვერ ვაკეთებ. რა ვიცი მსგავსება ახლა ადამიანზე გავს, მაგრამ ქართველებით მაინც ძალიან გავსხოვდებით ერთმანეთს, მაგრამ
ისუ სხვარი, ესუ სხვარი. ლაპარაკით. ისიც კარად ლაპარაკობს, ისიც ვაფშე ვერ ლაპარაკობს. დიდი განსხვავება. სად მერავიშვილი, სად ხაიმაშვილი. მინისტრები რო ამელობთ? აი მე ძა რაღაცა უცნაური კითხვები გაქვს, არ ვიცი. ესეთი რაღაც იდეები არ მომწონს. Levan Berdenishvili, Wano is over. Merabishvili, oh my god. Berdenishvili, bye bye Wano. Merabishvili, just a minute, I'll be back. Berdenishvili, I'll be back da imisikit gofako. როგორც ცნობილი გახდა, რუსი ექსპერტები კვლავ ჩამოდიან ქართული ღვინის ხარისხის შესამოწმებლად. ორი შენგოს რო გითხეს, ჯო, ხომ იყვნენ უკვე ერთი თვისი ჩამოსულებიო და შეგვამოწმესო? ხო და რო იყვნენ და ვეღარ ხსდებიან, იმიტომაც უშვებთ ახალ ჯგუფსო. ახლა უკვე ამპულებს ჩაუდგამ და ისე გამოუშვებთო. ქართველმა მეღვინებმა გაიხარეს და უპასუხეს, კარგსაც იძავთ, არა, კიდევ ერთი ეგეთი ჯგუფის ჩამოსვლა და მან შემოსატანი აღარაფერი გვექნებაო. ხო და მალექენით ეგამბავი, აკაც ხო იცით, რამსმელები ყავს და ჩავარდება ეგ საქმეო. აგერ სანიკიძე, საგანელიძე და დავითაშვილი უკვე მიადგენს საექსპორტოდ გამზადებულ ღვინოსო. მართლა ასეა, მეგობრები, ჩემი თუ არ ჯერათ, ფოტო მაქვს აგერ. სამი დალიე შეგრგება არ დაითვლები. სამზე მეც დალელ იქვე შემაგადებ გადაიქცევი. სულ ცოტა ხანში დაიწყება მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის შეხვედრა საფრანგეთისა და საქართველოს ნაკრებებს შორის. ძალიან დაძაბული მატჩი იქნება, ძალიან. საინტერესოა, როგორ დამთავრდება ეს მატჩი. ლილი გვერდება ამ თემით. რამდენით ნულს მოიგებს საქართველო და ვინ გაიტანს გოლებს? საქართველო მოიგებს. შეიძლება ერთით ნული მოიგოს. რომ გითხრა სიმართლე, მე ქართველი კაცი ვარ, ფეხბურთსა ცოტა შორსა ვარ, მაგრამ ჭიდა უბრალოდ რო იყოს, გეტყოდით მიახლოები დიაგნოზს. არ ვიცი, ვერ ნულით ნული რომ დამთავრდეს, მერც მადლობა უნდა უთხრათ. მე მაგაზე დიდი ნაფიქრალი ვარ. ალბათ ერთით ერთი იქნება. მე არ ვიცი ვინ გაიწეს მაგაშია, ვერ ვერკვევები, ფეხბურთში ვერ ვერკვევი, მე ვერკვევი სიმღერაში და ცეკვაში, ბები ტანგო მანჩი მანჩა. საფრანგეთთან გვაქვს თამაში? ჩვენი საქართველო თამაშობს ჩვენ სტადიონზე. ჰა? აბა გასვლა აქვს იქით საფრანგეთში? სამით ერთს ვაგებთ. კი, სამით ერთს ვაგებთ. არა, გოლზე არის, მაგრამ წააგებენ, მე მგონა მოიგოს, მაგრამ წააგებენ. კიერია შემი ზემილაკი ამანდაო ტრენერი, მაგრამ დაუჭირდება თამაში. მოიგებს თვითონ? სამით ნულს მოიგებს საქართველო ალბათ. ეხლა კი ყველასათვის საყვარელი რუბრიკა, პოეზიის წუთ ნახევარი. ლექსი ელჩზე, ამერიკიდან წარმოგზავნილზე. რიჩარდ ნორლანდი საქართველოს პარლამენტის წინ ალოდინეს და მე-15 კაცად შევიდა. 150 კაცი ერთმანეთს ეჩხუბება, პიცას ეფერება გუბას სანიკიძე, ბროლის დათო ქორუმს ელოდება, ხაჭიძეს ხალხზე მეტად ბაჩანა ეცოდება. ელჩმა ჩიორას ჭიკიჭიკი მოისმინა რა, ო მაი გად, თქვა და თითქოს კიდეც ინანა. მაგრამ ამით არაფერი გამოვიდა რა, ჭიკჭიკი როდი წააკავდა კნავილს კატისას. რაც შეიტანა, ვერაფერი გამოიტანა ამერიკიდან მოგზავნილმა ელჩმან ქართლს შიგან. წვიმა არ არის პარლამენტი, პარლამენტი დაასველარამ. ქარი არ არის, სახურავი გადახადარამ. ყინვა არ არის, აბა ნაცებს რა დაკანკა. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემს ხელთ არსებული სასაცილო ინფორმაცია და გისურვებთ ცხოვრებაში სულ საკონსტიტუციო უმრავლესობა გქონოდეთ. უყურეთ სიცილის დეტექტორს ყოველ ოთხ შაბათს და პარასკევს 20 საათსა და 30 წუთზე ბიძინა მახარაძესთან ერთად. ნახვამდის.